მოგესალმები ძვირფასო ტელემაყურებლებო. თქვენ ისევ ჩვენთან ხართ და უყურებთ გადმოცემას, რომელსაც ჰქვია, რომელსაც ძალიან მაღალი რეიტინგი აქვს და რომელსაც ჰქვია სამნი და კო. ტიმ ტუმ და ჩვენ დღეს ფარჩაკ მედიას, ფარჩაკ პოლიტიკოსებს მიუძღვნით ჩვენს დიდი რამბებს ჭალებში და ჩვენ დავიწყებთ თქვენს არის ეს ვიდეო. ესეთი დღე იყო რა. საინტერესოა, კიბო დახუნდა დატვირთული ჰაილაიტები ძალიან ბევრი გვაქვს და დღეს წყალის გადმოასხეს, სხვათა შორის რადიო თავისუფლებამ დაწერა რომ სითხე გადმოასხეს. მე ველოდი რომ მე თავი დაწერო ადამიანურ ფლუიდებიო. ხო და მე სტატუსით უპასუხე. სასტრაფო დაგვი კონკრეტე რადიო თავისუფლება რა სითხე? რა ტიპის სითხეს თან გვაქვს? სელი? ხო, ეს Golden Shower-ის აქტი იყო, ანუ რა თქვითრა? აუ, როგორ მიყვარს ბაჭო, ესე იგი რაღაცა. აი, რაღაცა. უხავს ვიტყვის და პარუჩი გრჟევსკი არის რა. მე აი მე რომ პორნოს გამოვიღე. ხო და ეგრო თქვი, მე ჩაოხარეთ, აუ მეთქე ჩაივლის, ეხა არ მინდაყო. აუ, ეგრო სულ ჩაოხარეთ. აკადემიური ტერმინია. აკადემიური ტერმინია რა სამუკაც. არაფერი აკადემიური არ არის. პორნკლუბზე ატვირთოთ. ეხა თქვენ ნახავთ, როგორ აძლევს ზადნიში გვარამია. ჩვენიერ სანახავე იქნება. არა, ის არ არის, კაცო. აი ნახავ, ზადიში თავის პოზიციიდან გამომდინარე, თორე. აბა. ქოს ოფიციალური ნაწილი უკვე ხომ ახლა ეს ხომ არ არის რიგითი ვიღაც კონკრეტული მოძღვარი, ხო? ანუ საუბრობენ იმაზე, რომ ჯაღმაიძე мама ანდრიამ აწერა, რომ გააზიარეთ, რომ რასაც დასდეს, იმას მოიმკი. ანუ ეს აგრესია, რომ რომელიც აქვს ხალხს. ჟურნალისტების მიმართ არის მათ მიერ დათესილი პასე და რომელიც ვეცერ პაშნიოშ ბურიუ რა ეს ბიბლიური გამონა და რომელიც ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტიურდა და ეს არასდროს არ არის და ესენია უნებია რომ ხო мама ანდრია ხო არ არისო ვიღაცაო და აბაო რომელიც თქვათ არ კონტროლდება საპატრიარქოს ფრიდან პლუს ეს ультрамემარჯვენე პრორუსული ჰომოფობიური ძალები ეს ультрамემარჯვენე ვერ გავიგე რას ნიშნავს ბიჭო ультрамემარჯვენე რას რა არის ультрамემარჯვენე ვიცი ჩერგო არა არა ультрамემარჯვენე რას ნიშნავს ეხა ნახე რეალურად რა არა ესენი რატო ეძახიან ესენი ახალია ეგ არა ეს არის კოლონიალიზმი ჩვეულებრივი რატო ეძახიან ультрамემარჯვენე ესეთი hardline კონსერვატული მოძრაობები შეიქმნა ევროპაში რის საწინააღმდეგო ბრეივიკია რა დაახლოებით რის საწინააღმდეგო მთელი ევროპა არის მემარცხენე და მაგიტომ იმათ საწინააღმდეგო ჩვენთან არ არის პირიქით ეხა ვასაძერი უფრო მემარცხენე ვიდრე ხო და რეიგანიც ზექტარო ლოცულობა ისინი არ არის ანუ ультрамემარჯვენე არა სხვა რამეს ვალობ ანუ ნახე თუ არ ცდები ერთ-ერთმა ადამიანმა აღარ მახსოვს სადღაც დაიყურა რა ვიღაცას საქართველოში იხმარა თეთრი ჰეტერო ეს ხართო რა. ეს ანუ თეთრი ჰეტეროს პრობლემა არის ამერიკაში შექმნილი. ამერიკულ წიაღში იქ არის რასობრივი ისტორია და კაი, გამომემარჯვენე. კი ბატონო, არის დებილობა. იყო იქ ანუ კოლონიალიზმი ამის ესე დამოკიდება. აი, შეიძლება ამას დაუპირისპიროს მედიამ, რომელსაც სულ სხვა ფუნქცია აქვს, სულ სხვა დანიშნულება აქვს. სხვა რამეს უნდა ვაკეთებდეთ ჩვენ ახლა. მედია. სტოპ, გაჩნდა უკვე პირველი მერცხალი, რომ ჩვენო სულ სხვა რამეს უნდა ვაკეთებდეთ. ეხლა ნახოთ ამ შმედის თავარი ტიპის ახსნა განმარტება. აღმოჩნდით ავანგარდში რა გამოსავალი ერთმანეთს მეტი ვინყავს? ვინყავს აი ეს მაგას კითხვა. მედია სჭირდება დაცვა. ვინ მყავს ამას ამ შეკითხვას მეც ვსვამ. ხა სახელმწიფო რო არ გყავს კი არა და პირიქით თვითონ თავდამსხველი ეს გავიგეთ. მედია გადათრეული ახლა იმ ველზე, აი აბსოლუტურად შეგნებულად, სადაც მისი ადგილი არ არის, ხო? სინამდვილეში ესეა, ნამდვილად. აი შეიძლება ამ ქვეყნის ყველაზე პოლიტიზირებული ჟურნალისტი ვიყო, გულწრფელად ვამბობ, მაგრამ ნამდვილად მიმაჩნია, რომ ჩემი ადგილი არ არის იქ ახლა, სადაც მეწევს ყოფნა. ხო, ჩემი მოსაზრებები, მათ შორის პოლიტიკური არის ჩემი მოსაზრებები და შემიძლია გაუზიარო ეთერით მაყურებელს და ეს ჩემი ლეგიტიმური უფლებაა, მაგრამ სადაც ახლა ჩვენ ვართ გადათრეულები პრაქტიკულად აქტივისტებად, გვაქციეს აქტივისტებად, პოლიტიკურად კი არა, ჩვენი სიცოცხლის დაცვის აქტივისტებად. ეს არ არის რეალური ჩვენი საქმე, ხო? და ზუსტადად შეგნებულად ხდება ამის გაკეთება, რომ გადაზილონ ერთმანეთში მედია და პოლიტიკოსები და ეს მტრის ხატი შეიქმნას წინა საარჩევნოდ. იმითი რაც ახლა ხდება, პირდაპირ გეტყვით, რომ ყალბდება საარჩევნო შედეგები. უკვე დაწყებულია არჩევნების გაყალბება. რატომ? იმიტომ რომ ოპოზიციური მედიის დახშობა, რა თქმა უნდა, პირდაპირ ეფექტს იქონიებს საარჩევნო შედეგებზე. არ ეყოლება მოკრიტიკე ქართულ ხედავთ რა ზადნია? გადაგვათრიესო. თვითონ არ გამოვარდნენ გავეშებულებიო. არც ექსპერტიზა გვაინტერესებსო.
არც არაფერიო და 12 საათში დაგორდეს თავი. და აქტივისტში გადაგვიყვანეს ძალიან და აქამდე რა იყო მაგალითად კონკრეტულად ნიკა გვარამიას საქმიანობა. სტუდიიდან დავაკეთებდი მაქსისა ძაგლებსო და. კაი, მაშინ სოციმედია და სატელევიზიო აქტივისტი იყო, ხო? მაგრამ ჩვენ გვახსოვს მაგალითად 20 ივნისს როდესაც პირდაპირი აქტივისტი იყო, ხო? როდესაც გულავა რო იგინებოდა ეს რო ბედნიერი სახით ქირქილებდა. გვახსოვს რომ საველესთან ერთად გადაწყვეტილებას იღებდა მოწოდებებზე გასული მოუწოდებდა რევოლუციურ მოწოდებებს რომ რაღაცა იქიდან მიშა წერდა რომ ჩემ შექმნილ პოლიციას მოუწოდებ არ დაემორჩილოს მთავრობას და ასე შემდეგ მაგრამ აქ კიდე სიმპტომატური ძალიან ერთი რამე იყო რომ არჩევნები ყალიბდებოდა რა ნუ შეგუებულები არიან იმას რომ წააგებენ ხო შეგუებულები არიან ერთი რა აი აღარ დამთავრდა რა ამ ქვეყანაში არა ეგ გასაგებია ეს პროგრამაზე და დავიღალეთ რა. ანუ თვითონ გამოვარდნენ, ეხა სტუდიებში ყოფნის დრო არ არის. ხო გახსოვთ ის პირველი ხო გიჟური დღეები. ეხლა ჩვენ სტუდიებს არ დაუბრუნდებით ჩვენი ორი დღე. ხო და ხო გახსოვთ ეს გავეშებული სახეები. ეგრევე დაბრუნდნენ. ორ დღეში დაბრუნდნენ, მაგრამ დაპირებები რა იყო, რომ ჩვენ ამას დავამთავრებთ. ჩვენ ვიღაც პოლიტიკოსები ხო არ გონივართ, რომ მეરે ვიშლებიან და ჩაიჯვეს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, აი პირდაპირ უხეშად ვამბობრო, ჩაიჯვეს, ხო? ანუ ხარდაჭერა არანაირი არ აქვს. ანუ ამათ ესე იგი ქონდათ რა სიმულაციური. ანუ ქონდათ მოლოდინი რომ მოვიდო და უამრავი ადამიანი. რადგან თავარ არის მაგალითად აქ 5 თუ 9% თუ 8%, მოდი ყველა მოვა. რადგან ევროპირველს უყურებს 5 თუ 6%, მოდი ყველა მოვა. რადგან ფორმულას უყურებს 5%, მოდი ყველა მოვა. არადა ნაცემს ხარ 500.000 ამომრჩეველი. როგორც ნაცემს ქონდათ მოლოდინი რომ 500.000 კაცი 50 ხო მოვა. არ მოდიან. ანუ ამათაც ეგ ქონდათ და მაგ უნებრივია. ფორმულას გაუმართლდა. ფორმულას არავინ არ ყავდა და სორია, ფორმულასთან მართლა მივიდა ის ხალხი რაც უყურებს. არავინ. არავინ. ზირო. ხო და მე ის თქვა მინდა რომ ეს ჩაეჯვა საქმეში, დიდი ბოდიში არასაპარლამენტო გამონათქვამისთვის და ეხა რაღაცნაირად მაიმუნობენ, ერთად საქანავენ და გამოძრომა უნდათ რა. რომ არა მე ამას არ უნდა ვაკეთებდეთ, სუტარ არის ესეთი მაგარი ფილმი სამი შარვალი და ერთი ჩიტის კაბა. იქ ტიპს გამოიყვანენ სუქანს და მოტაცებული გოგოს ქმრის სიძის ძმებს უნდა ცემოს. ძმები უნდა ცემოს. მოდის ეს ტიპი და რაღაცა მაგასა კუჭის ოპერაცია გააკეთებული და იმაში მიარტყიოდა. არა, მე რა შუაში ვარ, მე რა. დედამისი არის აქ. ანუ სულთა ეგეთი რაღაცა მოვიდა. გამოვარდნენ, გაიჭივნენ. დაერხა ჩაიჯვეს და ეხლა აი არც იცი რა რას ეცე შენ ძალიან აღტკინებული და აღზნებული ხარ მაგთები იმიტომ რომ მე უწინასწარმეტყველე და კი კი მახსოვს მაგრამ რატო მიჯნავთ თქო მთელი ოპოზიცია ეგრე არ არის ხო არა არა ბუნებრივი არა ეხლა ნიკა მელია მაგის მაგალითი რასაც ამბობ ვერასო კი მაგრამ გენიალურად გახმონებული ფეხბურთზე ფილმი რო ყალიფანა გამოიყო კი და გამოდი ხო გამოდი სულთა ეგრე იყო გამოვიდა ჯერ პარტიები ხან ერთი ხან მეორე იწვალეს და მედია გამოიყვანა. მოდი ეხლა რა ვქნა და მედია გამოიყვანა არ გავაცოცხლოთ. მედია გამოიყვანა. მედია გამოდეთ ტელეფონა გამოიყვანა. გამოვიდნეს დაბერებული უძლური. აი იმინა მედიურად იმპოტენტი ხალხი გამოვიდნენ ესენი და ჩაიჯვეს რა. ჩაიჯვეს. ჩაიჯვეს. აი ეხლა კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ვიდეო კაპანაძე განსაკუთრებით მიყვარს სიმართლის ძებნელია. ხო შეიძლება ეს გიორგი კაპანაძე იყო ადამიანი რომელიც პრესაჯის წაართვა პრესაჯი იაკობაშვილს, მაგრამ 2004 წელს ის მუშაობდა იბერიაში და რო დახურეს იბერია ავტომატებით ბიშავ რო დახო ამის ახალმა პატრონმა ხო დახურა. ხო და კუბოთი დადიოდა, სადაც ეწერა ქართული მედია, ესეთი პერფორმანსი ჰქონდათ, ქართული მედია და იბერიას სასტავი კუბოთი დადიოდა ქართული მედი. კი მე ვიცი კაცო, რა თქმა უნდა არავი. კუბოთი დადიოდა ქუჩებში, პარლამენტთან და იმასთან მიქონდა კუბო და ეწერა ქართული მედი. ანუ ვაუ. ანუ მერე გადახდა მაგაზეც და არა. ნახოთ აბა. ისე სხვა ჯერ გიორგი კაპანაძე. ანუ 1 კვადრატული საშუალოდ გამოდის 25 ლარი. ეს არარეალო ეფასია და სავარაუდოდ საიდან ასხავენ? მაქფანძრიდან გადმოასხეს და რაზე გადმოასხეს? ბატონო, კივი. ბატონო, კივი ხარ, ვინ ხარ ესეთი რომ დღეხარ ჩემ ქუჩაზე და კივი? წყალი გადმომასხეს, ბატონო, თავზე. ნორმალურია. რატო არა? ღირსი ხარ არბას. ხერ ხარ თავზე წყალი. მე გეუბნები, რატო ყვირი ხარ ჩემ ქუჩაზე შენ? იმიტომ ყვირი. ოღონდ ცოტა დაახ
გადაყენით რა ცოტა ერთი ადგილი რა. ქვერო წყალი გადმოგა. ალბათ იმსახურებ მე რავი. იმსახურებ. შენი საქციელი. შენ საქმეს რომ ვასრულებ ამიტომ. იდი რა კაცო რა შენ საქმეს არა იმე ვის საქმეს. შენ პროფესიულ მოვალეობას რომ ვასრულებ მაგინდა ვიმსახურე. პროფესიულ მოვალეობა. ქვერო წყალი გადმოგასხან თავზე მოგეწონა. ვერ გადმომასხავ მე წყალს. რატო ვერ გადმოგასხავენ? იმიტომ სხვანაირად ცხოვრობ. მე რანაირად ცხოვრობ? ხო. მოკლედ მე იმის გვამიდა რომ ამ სახლში ცხოვრობს თვითონ კაპანაძე. მართლა? კი, კაცო, მაგის სახლში. და როგორ ჩანს? აუბნელებმა და ზეზო ჩანს ძალიან. ამიტომ იყო ჩაჯმული მაგიტო გოგოს ციკვინებდა გოგონა თვითონ ხოცესთან გამოსაჩნებულიყო არა? არა, როგორ ჩანს დიდ პატივს წემენ კაპანაძე? ძალიან სერიოზულ ამ სახლში. სერიოზული პატივს წემს. არა, ეგ ვიცი ზუსტ ინფორმაციას გაძლევთ. ამ სახლში ცხოვრობს და მეზობლებმა დაასხეს თავზე და რაღაცა სითხეოდა. არ შეიძლება გაუკოლად ლაპარაკი, რომ ყველა ვიფიქროთ, რომ არის შარდი რა და არ არის შარდი, წყალი და არა. არა, მართლა მაგარ პატივს წემენ. როსტა. ეთყობა კიდე. ეთყობა. და მე იმ გოგოსთან რომ მოვიდა ახალგაზრდა მამაკაც, შეკამათება. თვითონ როგორ მორცხვათ ეპასუხებოდა, იმიტომ რომ კაპანაძე არ ხო მორცხვათ ეპასუხებოდა. მე საერთოდ არ ეპასუხებოდა. მე ისმის რაღაც ხმები. ხო. რო დაგასხავენ, ხო, ხო ხედა ვერძგაიკე. არა მეც ვერ გავიგე. ანუ კამერის წასვლის შემდეგ შეიძლება მიუბრუნებულიყო და უფრო ხარამე დაესხათ თავზე რა. ხო და შენუბანში რო ესე ქცემენ პატის ხო მაგარია. უნდა თქვა რომ შედგა ჩემი ცხოვრება. კარგი, კარგად მიცხოვრიაო შედგა ჩემი. უბანში რო ესე ქცემენ პატის ქვეყანაში წარმოიდგინე რა მწვანე გეკნება ანტებული ყველა პერზე. ხო ეხა რა შეიძლება? დიდი სიყვარული სარგებლობს ეგ ბიჭი და სხვა ის კაპანაძეს ის რო ვთქვა საქმიანობა, აი ერთ-ერთ ყველაზე ბინძურ ფეიკებს აწარმოებს და ეგ ტიპი რა, ერთ-ერთ ყველაზე ბინძურ ფეიკებს. და თუ გახსოვთ პრესაჯი იმ პერიოდის, ხო? მიშას პერიოდის, აი მეერე როცა ესე მიიტაცეს. იყო აი რაღაცა გაправების მასტერკლასი. ეხა ის ბოდი შეიძლება თან ეს ჟურნალისტები უკვე ძალიან თვითუკრიმინალიზაციის ხაზზეც გადიან, იმიტომ რომ დეკანოიძის თემაზეც იქ ჟურნალისტმა აწია ისტერიკა, რომ მანქანას მირტყავდაო და ჩვენ გვაგინესო. ანუ ის ჟურნალისტი, თავარ ჟურნალისტი და გასაგებია,ნაცა თუ აიდენტიფიცირებს თავს, ნაცა ისინი საკუთარ თავზე მიიღო, მაგრამ ხო, რეალურად არ უნდა მიიღო, ხო, ჟურნალისტი. იგი ჟურნალისტი, ნაცებო. ხო, ნაცი. რატომ თავარ ახლა წყალი არ იმას დაასხეს? ხო და მაგას ვამბობ. წყალი იმას დაასხეს და ეს ამბობს რომ მე დამასხეს და პროფესიულ საქმეში ხელი შემიშალეს. ვიტო, თავარი არის. მიკროფონი ქონდა და. ინგა გრიგოლია დაწერა და ინგა გრიგოლიას და ინგა გრიგოლია და წერა არის უფრო დიდი პრობლემა, ვიდრე ინგა გრიგოლია და ლაპარაკი. ეგ ხო პრობლემაა დაალაგებული აზრების კუთხიდან. როგორც ჩანს ეგეთ ჟურნალისტებს, როგორც ჩანს კი არა, ზუსტად ვიცი, რახან წერა კითხვის პრობლემა აქვს, ანუ წიგნი არ აქვს დაკითხული, ანუ კითხვის პრობლემა აქვს, ავტომატურად აქვს წერის პრობლემა, ხა დაკითხა. აგიჟებენ და აგიჟებენ თავიანთ ჩლუნგებს, რომ მედიან დაესხნენ თავს, ანუ თქვენ ხალხო ვინ ჩვენ გიყურებთ, ჩვენც ყველანი ვართ ჩლუნგები და ინგა გრიგოლი არის არაჩლუნგი, ანუ ჩლუნგის ანტონიმი. საღო. წახალისებული და დაგეგმილი თავდასხმები გრძელდება ჟურნალისტებზე. ну ай ეგ უფრო ჯობდა რომ ჟურნალისტებზე ძლდება წახალისებული და თავგეგმილი თავდასხმები, მაგრამ კაი არაუშავს. ამარტ მართლა ქუჩაში ძიმე მედიის ხოცვაშ ლეტვა აქვს გადაწყვეტილი. ეს ძიმე გასაგებია. თანაც 37-იანი რეპრესიების მსგავსად ხალხის სახელით, ხალხის მტრების წინააღმდეგ აქ ბრჭყალებთან ამბობ. ეს ლევანა ბერძენიშვილის გავლენები. ჩვენგან რომ ცდილობენ შექმნან თავიანთ და ტირენ. აი უყურე აი სასვენიშნები კაკაფონია სასვენიშნების. გრამატიკული ჯოჯოხეთი ხდება. გრამატიკული პუნქტუაციური ჯოჯოხეთი. აი, არა, გრამატიკული კიდე ცალკეა. ბიჭო, გრამატიკაში ერთიანდება. ბიჭო, როგორ არის? ამას ეშინია რომ ძიმების არასტორად დასმა ყოველას რომ ძიმებს. და ყოველას, ყოველას, ყოველას რომ აი და ყოველად ხო რა. ჩვენგან რომ სილომენ შეკრა. დაკლებას მომორჩენა ჯოჯოხეთი. ამან საბჭოთა პროპაგანდი, წერტილი, ცუდისმაილი კიდე წერტილი. პარალელურად დაიწყეს ტვეებში შესვლაც. წყევის ნიშანი, წყევის ნიშანი. თავარ არხს შეუსიეს ფინანსური წერტილი. ხო და მე რამდენად ვამბობ, როცა თქვენ მოგადგებიან ახლა რო ჩუმად შეხეთხართ სახლს. ე, რომისინ გამორჩა. აქ არ უნდა ძიმე, მაგრამ რატო გამორჩა? ვეჭვობ, მიკროფონიც აღარ იქნება ამ ქვეყანაში მაგ დროისთვის, სადაც თქვენი უფლებების ფეხქვეშ გათელვაზე ისაუბრებთ. ზოგი კი არ მაგიზღირსი. საერთოდ აღარ არსებობს კრიტიკული მედია. აი ეს როგორია? საერთოდ აღარ არსებობდეს. მაგრამ აღარ აბუდეთ, მაგრამ თქვენი ქვეყნის ინტერესს მაგ ზოგს ხომ არ გადავაყოლებთ? ნიკა გვარამია, მაგრამ დეკთ. ფიზიკურად ვერ, მაგრამ გული თქვენთანა ვარ. საინტერესო სად არის ინგა ფიზიკურად? ხო და მე გეუბნები არის ზღვაზე თქო. ნუ ნახოთ ახლა მაგი არ დაიმართა. შუებულება რაღაცა ლიურ-ლიური. კაი ტექსტი იყო. ერთ-ერთი სერიოზული. ესე იგი ამათ
ბურბონებიც დეკო, ანუ ტკიცეთ ზდეკ. ხო. ვერ გაიხსენო. მაგრად ზდე. ძაან ზდეკთ. ოკეი. ტკიცეთ ზდეკ არა, ტკიცეთ ზდგა. არა, ხო და როგორ არის ცირო? აგეოგრაფიიდან. არა, ხო და როგორ არის ცირო? ბურბონებივით არიან. ვერც ვერაფერი, ვერ ისწავლეს, ვერც ვერაფერი ვერ. აი, ორ ბურბონებივით არა, ვაფშე, ვერც ვერაფერი ვერ. ბოლოს ესე უნდა დაამთავრო, რა. არა, ისე რეალურად მართლა ხალხში განსაკუთრებით გამოჩნდა ეს ტენდენცია, რომ ესე იგი ჟურნალისტები როგორც სხვა ჩერს მესუ ინგას განმახსოვს რა. ინგა ყოველთვის ამბობდა, რომ ჩვენ მედია ასახავს რეალობას, რა. და ყველაზე მთავარი ავიწყდებოდა რომ მედია ქმნის ახალ რეალობას და ჩვენ ვნახეთ როგორ ქმნიდა ეს სამი ოპოზიციური არხი ჭარბ რეალობას, ოღონდ ბოროტულ რეალობას, რომელიც იყო დაფინანსებული ნაწარმოები მიშა სააკაშვილის მიერ და მიშა სააკაშვილის ხრიდან და ეს იყო თავსმოხელი, აი მოგონილი და ხალხიც გამწარდა რა ბოლოს. რა თქმა უნდა, ხა უკმო პრომელია ფიზიკურ ძალადობას იმას, მაგრამ არა. აი, ნექ სიტყვების გამო. არა, ხო, ნუ ეს რაღაც ის არის რა. არა, ოკუპაცია დაახლოებით ეგეთ თემა. ხო, რა ეს. მაგას არც უნდა ვილაპარაკო. ხო, ეს ეგარი მაგათ შემოგდებული. ხო, მანტრასავით, მაგრამ. ეგარი მაგათ შემოგდებული. არა, შეიძლება ხალხისთვისაც რო არ ვიწონებ მე ვთქვა ფიზიკურ დაპირს, მაგრამ თქო, საქმე რა არის რა. ჯო, ხალხი ხო ხედავ რა როგორ წემს პატივს ახლა, რეალობა რა არის. რეალობა რა არის. არა მგონია მე ჯერ ესეთ მაგათი მაყურებელიც და რეიტინგიც კიდე სხვანაირად იზომე, უნდა გაიზომოს. შეიძლება სიგიჟეს უყურებს ხალხი. ა გვარამიაზე შენ არ თავხოვ მე? აი ხა მე გაჩვენებთ 2009 წელს რით ერთოდა სანოძე, მაშინ სანოძე იყო ძალიან მაღალჩინოსანი პოლიციის და მიტინგები მიმდინარეობდა. წყალი რო გადმოასხა. აი გაჩვენებთ გასა. კანცელარიასთან. აი ჩვენებთ რა. აი გაუშვით. არა, სუსის შენობი. აა. წერსანოძე. ძალიან დიდი მაღალჩინოსანი. ოპა. აი, ეს არის. ბავშვით რო გაიქცა თან უკვე. ამ ხელა მაღალჩინოსანი. ქვემოთ იყო მიტინგი, ქვემოთ მიტინგი იყო და იქ ესმის წყალს. ქვემოთ არის მიტინგი და ხალხს, ნუ ამათ ჩვეოდათ ესე რამე ხა. როდესაც 7 ნოემბერს რა იყო ეს რა ქვია, მოშიმშილები რო დაარბიეს, მივარდნენ და დაუწყეს. და ბაქრაძე ამაზე იძახდა რომ ეს უצინარი ხუმრობა იყო. აი როცა ნაცები დაიწყებენ წყლის გადმოსხმაზე, ამბავს თან იქ კერძო პირმა არასაჯარო პირმა და წყლის გადმოსხმაზე და თან ასარქმევენ რეპრესიები. აი ის გაიხსენო როცა პოლიციაზე 37 პოლიციის მაღალჩინოსანი ასხავდა ესე იქ შეკრებილ ხალხს და ესენ ჩუმად იყვნენ. განსხვავება ხო არის ხალხო? განსხვავება არის. თან ეს არის ხო და ამას მათლავენ მე 37 წლად და საბჭოთა რეპრესიები და ამა და ამა. ჩვენ გვაქვს ახლა წმინდა მოვალეობა გაუშვათ ჭუტლექსას სიმძნეები. ჰა? რაო, რა თქვა? აი გაჩვენებთ კაცო. ეს ნახე ერთი რაღაც რო დადე. ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე აქვთ ინფორმაცია იმის შესახებ თუ რა წდება. სანქციების იმედი გააქვს რომ იქნება კონკრეტული ადამიანების სიტყვის თავისუფლებაზე დგას დასავლეთი. ეს ხო იცის? ეს ვინც ასწავლა, ის არის საცემ. ვა, ამ ვინც უთხრა. ვა, სოფხედელობა მომიყირავდა. ჭუტლექსა, ხო. მუშტი რო აქვს მუშტეზე მეტყვა, მუშტი აქვს და თავისუფლება აწერია, ბიჭო. რაზე ნადგარა დასავლეთიო? სიტყვის თავისუფლებაზე დგას დასავლეთი. დგა. გაო, არა, გასუბედია და მე მისწრაფის თავისუფლებაზე დგას დასავლეთი. აი ეცუ. ეხლა რომ გააკეთოს ბერძნული ფილოსოფია რა მოვლი სამართალი. დაწმუნებული ვარ, რომ სანქცია იქნება თუ რა დოზით იქნება ის გაფრთხილებები ხელისუფლებას მიმართ, დაწმუნებული ვარ, რომ იქ რა თქმა უნდა სიტყვის თავისუფლება არის. სანქციები იქნება თუ გაფრთხილებები, ესე იგი, ხო ხვდები, ის კაშკარად ის ტიპი ეკითხება იმას უნდა სანქციები. გაფრთხილებები ხო? მე ხა აგრძელებს მაგარ ამ ამერიკის ამომავალი წერტილი. რა თქმა უნდა, ეს არ არის ვიღაცამ კორუფციულად ფული მოიპარა, ნეპოტიზმი, ვიღაცა მოკლეს რაღაც ის გამო ფინანსური მის გამო სიტყვის თავისუფლებას ეხება და ქვეყნის დემოკრატიას ეხება. და რა თქვა ხედა, ვიღაცა ვერ გავიგე ბაბში. არა, კიდე ერთ ხარ აზრი ბორის ვიანის პროზას ავიღე. ვერაფერი აზრი არა, ძმაო, აზრი ვერ გამომაქვს. მიმართ დარწმუნებული ვარ, რომ იქ რა თქმა უნდა სიტყვის თავისუფლება არის ამერიკის ამომავალი წერტილი. რა სიტყვის თავისუფლება ყოფილა ამერიკის ამომავალი წერტილი. ხო. ანუ საყდენი წერტილი კი არა, ამომავალი წერტილი. კაი, დალში. ამერიკის როგორ? ამერიკის კონტინენტის თლიანი. ვაფშე, ვაფშე. ვაფშე, ვაფშე. თუ სახელი შტატები. ინგლისის არა, ამერიკის. კაი, დალში, მაგ ეს აი ხა იმ ფრაზას ამოვთა. ძირფასო ტელემაყურებელიო, მოусმინეთ და მოგვეცე დიდი ბოდიში რომ ჭუტლექსას ვიტყვებს, გარჩევინეთ, მაგრამ მოგწერეთ რა გაიგეთ.
შინაარსი თუ გამოიტანს ხო ხო ჩვენც გავიგოთ თქმა უნდა ეს არ არის ვიღაცამ კორუფციულად ფული მოიპარა ნეპოტიზმი ვიღაცა მოკლეს რაღაც ის გამო ფინანსური მის გამო სიტყვის თავისუფლებას ეხება და აა ესო არ არისო ისეთი დანაშაულიო რომ კორუფცია რო იყოს უაქო ვიღაცებს რო კლავდნენო მაგის გამო შეიძლება ხმა არ ამოიღონო და ვიღაცებს რო კლავდნენო ხო მაგარია მოკლა რა პონტია უთი თავის გამოსტილებიდან იცის ბიჭო თავის ხოვრებისეული გამოსტილებაა რა მოკლა რა აი სიტყვის თავისუფლებაო მაგაზე ეგ არის ხო ეგ არის ამას ხო არადას ხო უნდა გამოვიტანო შენ სხვანაირად ფიქრობ რომ სხვანაირად თქვა მე საერთოდ ვერ გავიკეთე ყველაფერი გარდა უალია სანქციებიო ესო არ არისო რომ ვიღაცამ კორუფციულად ფული მოიპარო ანუ აქო კორუფციას კი არ ამხელენო ყველაზე აი ეს დიდი იდეას ეხებაო რა ანუ კვლელობაზე არ შეიძლება სანქციები არ იყოსო ხო ანუ მაგაზე თვალს დახუჭავდნენო ხო მაგრამ სიტყვის არა მაგას ამოსაგე ბარი ამერიკის ამომავალი წერტილი რა თქმა უნდა ეს არ არის ვიღაცამ კორუფციულად ფული მოიპარა ნეპოტიზმი ვიღაცა მოკლეს რაღაც ის გამო ფინანსური მის გამო სიტყვის თავისუფლებას ეხება და ქვეყნის დემოკრატიას ეხება დარწმუნებული ვარ რომ ადეკვატური შედეგები ძალიან მალე იქნება და ძალიან ცუდად დაამთავრებს ეს ტერორისტული ორგანიზაცია აი დარწმუნებული ვარ რომელი ტერორისტული ორგანიზაცია საქართველოს თავრობა ჭუტლექსასთვის არის ტერორისტული მოიხსენიებს ანუ თავის ქვეყანას როგორც ტერორისტულ ორგანიზაციას. ჩუტლექსა ამ შემთხვევაში წარმოადგენს დამოუკიდებელ ამერიკას. არა, ვერ დამოუკიდებელი სკეპკა ახურავს, მაგრამ მეტი რა. ხო, არა, სიმბოლიზმით შემოვიდა. ან ტერორისტული სკეპკა თავისუფლება იმაზე მაისურზე პრინციპად. მე რა, ევროპარლამენტში ტერორისტები დადიან და ის არის, ხო? ასა. ეხლა ყველაზე მაგარი ჯაგა ხო იყო ჯანგირაშვილი. თურმე არის სერიოზული მაზოხისტი. ხო. ოღონ პირდაპირ გაგებით. კი. საიდან ის არანაირი ფარული კადრი? მე არ მინახავს. არ გინახა? არა, არ უცი რაზე საუბრობთ. წავიდე. ის რო დადო არ ნახე ვიდეო. რა? ვიდეოზე არა, მო. რასაც სადაც ლაპარაკობ. ხო, ხო, გაუშვით. არანაირი არც ერთი პოლიტიკოსი. ეს პასი როიყოს იგუნმე ეს კლასიკაი იყო რომ საერთოდ ის დროს კი ის უბრალოდ დაგვალე წავდა მე არჩევნებით წინ ორი წელი დაგვალე წავდა კი მაგრამ არჩევნები ორი კეთილი წავდა დებილები ვიყავით რომ გიხაროდა და მე ისე გვალე წავდა აი ნახე ამათ ისეც არის რომ არჩევნები ორი თვე უნდა იყოს ტიპშა ნახე რა მაგრესად დააპრავა მაგრამ უყურე ნაცების გაправებს ეს ხაზი უკეთესია ჩემცოლის დაქალების სცენარის რომელიც ამბობდა რომ მიშაო გვატყუებდაო მაგრამ ლამაზ მომავალს მაინც გპირდებოდაო რა ეგ იყო ყველაზე ო მარა კეთდებოდა რა ბიჭო იმან მაგარი თქვა რომ მომატყუეო ცოტა იმედი მომეთი დამადებილეო და ამრიეო ეს სხვა რაღაცაა არა ეს უფრო ჟანრია უკვე კონკრეტული მაზოხიზმია თავის გვალეწავ ქცემდაო ხო ხვდები არა თავის გვალეწავდა მაგრამ ორი თვეო მოვდებოდა ვიღიმოდაო კაფეტებს გვაძლევდა და მე ისე თავის გვალე წავა. ანუ ვიცოდით რომ იმ ცემას მე უკვე თბილისი თვა მოყვებოდა და იჭirdებაო რა მეო. ეხაო მარტო ხვდები. მაზოხიზმია ჩეულები. მე რა ეს ძალადობის გაправებაა გასო. პირველ რიგში ძალადობის გაправება. თან ყველანაირი ძალადობის ოჯახური ძალადობის გაправება. არა ყველანაირი. არა იმიტომ რომ უყურე ანუ მაგალითად ოჯახური ძალადობის გაправება რა არის რა რო. ცოტა ხანი მაგარი გაგლახავს და მე რა მოგეფერება. მე ცოტა ხანი გეფერე. ეს არის ტირაჟირება და მოთხოვნა ძალადობის. კი. რომ მე მინდა ესეთი ძალადობის ფორმა და არა ესეთი. იცი ეგ რა არის? რადიო ასხუთის სკეჩი. ხო. კარტოფილი შემიწვი. კარტოფილი შემიწვი. კეჩუპი მოასხინა არმაჭამო. ეგ არის სხვა სკეჩი. არა, არა, ეგ არის. სხვა სკეჩია გეტყვით რომ. ხალხო, მიშველეთ. ისა რა ქვია, ძაღლი გამიუპატიურეს, ცოლი მომიკლეს. ფული წამართვეს, სახლი დამიწვეს და მე მაგრამ ცემეს რო ყვირის ტიპიდა. ვიღაცა რო ეკითხება რომ ფული გადაგიხადე ეს? ფული? ფული გა აა ფული თუ გადაგიხადე. ეგ არის სულთა. ეხა ხო, ნუ ბიჭო, არა, ნუ ჯანგირაშვილი არის ვაფშე ყველამ დაკარგა საზრისი ამ ტიპებმა. ადეკვატურობა შეძენი მქონდათ? არა, ხო, საზრისი არა, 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 საზრისი არ ქონია. ადეკვატური ისე საზრისი, საზრისი, საზრისი არა, საკვირველი. საზრისი არა. ჯანგო იყო ანტისაზრისი. ხო, ალფა და ომეგა ალბათ. ანტიმატერია იყო საზრისი. მე მგონია რომ ანტიმატერია იყო და როცა მოხდა ამატერიასთან ისე შეჯახება, ანიჰილაცია ხდება, ხა პეთქდება. ხო, მე მგონია უფრო ადეკვატურობა დაკარგეს. ადეკვატურობა დაკარგეს რა ბოლო პერიოდში. მელიას მოუსმინოთ? მელია იყო, ნუ არ ვიცი. გაუშვეს ეს.
მაიცა ერთ-ერთი სამ გაუშვებთ რა. ჯერ ის უნდა ვთქვათ, რომ აი ეს არის მართვა, აი უბინძურეს შედარება და ძალიან ამორალური და არაეთიკური კაცია რა მელია. ზიდმეტად არაეთიკური კაცია. როგორც აი უზრდელია და თუ ნახე თეატრ უკენის ქმარმა მერე გასცა რა პასუხი რა. ეს რა ქვია ვარდისფერები არის. მაგრამ მაგის ცემა ახლა არ შეიძლება. არ შეიძლება რა თქმა უნდა, ეგარ უნდა, ეგარ ხულიგანი მართლა. არის აი ჩვეულებრივი ბავა. ვიმაგატელი რა. მიდი რა ნიკა თავით გაიტანე კედელი, ხო კარგად დავეჯახე, მაგრამ ეს დებილი თან არის თურმე კი არა და ეს რა ქვია მერობის კანდიდატი. პროსტა აი რა აი ეს ვიდეო არის მე უნდა აჩვენო ყველას. მერობის კანდიდატი რომელიც ურბანულ ფაშიზმში არის ძალიან პირდაპირ ან ლოტკინელებს აი პირდაპირ ლანძღავს და აგი თეატრ უგენზერებს ლაპარაკობს და კალზე არ ვიცი ეგ ხო აი მინა ამორალურია რა. ბუდო ზურგიანი მახსენებს აი ქალბატონებს რომლებიც 90-იან წლებში ძალიან ძიმე როლს ასრულებდნენ ხოლმე საძმოების ფარგლებში. მე მახსოვს რა ძალიან ძიმე წლები იყო 90-იან წლები და ხო იყო სხვადასხვა უბნებში სხვადასხვა საძმოები და თვითონ საძმოს ყავდა თავისი ესე ქალი წევრი, რომელიც ყველაფერის მკადრებელი იყო და ხშირ შემთხვევაში საფუძველი იყო დაჯგუფებს შორის შეტაკებისა, ხო? I am შეგძენებებს მიგვივებს ეს ქალბატონი რომელიც პირდაპირ ეთერში უბრალოდ ძალადობს რა მნიშვნელობა გაუცილებელია რომ რომელიღაცა ქუჩის ტროტუარზე ჩამოვждარი იჯდეს ადამიანები და ისე ჩადიოდეს დანაშაულს სენაკის თეატრში სავარძელში იჯდები და ისე ჩაიდენ დანაშაულს რა ჩვენ ვიხილეთ თუ უბრალოდ არ ვიცი ლოტკინზე სამე ღამე ჩადიხარ ძიმე დანაშაულს რა მნიშვნელობა ახლა რა გაგვიკეთა ხო ნუ არა რა უზრდელი მართლა მიკროურბანული ფაშიზმი ჩვეულებრივი აი პროზა ტიპმა რა თქვა ჯერ როგორი ქალი აღწერა ხო 90-იანების ნარატივში იმ კონკრეტულ სუბკულტურაში ესეთი ქალები არსებობდნენო და ესეთი ქალების ის რა ქვია დასახლების ადგილი არის ლოტკინიო რა. ეგრე არ მე ეგრე გავიგე რა და ტიპს უნდა თბილისის მერობა. ანუ როგორ ლაპარაკობს ტიპი ქუჩებს, მართლა რატო არ თქვა საბურთალო, ის რატო არ თქვა ვაკე ტიპი დანაშაულს ეძახის მიკროფონის გამორთვევას ადამიანი რომელიც არის სამართლის დანაშაული. რომელიც პარლამენტზე შტურმში არის ბრალდებული, რომელიც სახელმწიფო დამორჩილებლობაში არის ბრალდებული, რომელიც დემონსტრაციულად გადაწყვიტა, რომ ვიღაც თავისნაირ ჩაბერილ მომხრეებში რომანტიზება მოეხდინა კანონდარღვევის სამაჯური რომ მოეხდინა გადააგდო. რაღაც ციპა ვაშკაცური პერფორმანსების დადგმა მოინდომა, რომ კაცური კაცი ვარო და მე ტიპი დაფიქსირდა ქართულ ფოლკლორში და ეს საბოლოოდ ჩაიწერება ეგრე რომ იმიტომ რომ პირველი არის და დიდი ალბათობით უკანასკნელი ადამიანი რომელიც რასაც ამბობს არასოდეს არ ასრულებს იმას სუპერძალა ხო მაგის ხო ეგეთი მე მინდოდა რომ არა მე მინდოდა რომ მიშა ბიჭო მიშას რაღაც უთქავს და გაუკეთებია რა არა ეხა ხო არაკეთებს ჩამოვა და უკრაინაში რამეს გააკეთებდა. რასაც ეგეთი პარტიაა რა, რასაც ამბობენ ვერაფერს ვერ აკეთებენ, რასაც პირდებია. მიშას დაპირება არის ერთი. მიშას დაპირება არის მარტო ჩამოსვლას. ამის დაპირება იყო ვერ დამიჭერენ, ამის დაპირება იყო ციხიდან არ გამოვალ, ამის დაპირება იყო პუფი იქნება მიშევა, ამის დაპირება იყო მერობას მე არ ვაპირებ. ან მრავალფეროვანი არის თავის ეს არა სიტყვის არაკაცობაში. და მიშა ერთ რაღაცაში არის. ერთ დაპირებას აკეთებს და იმას არ ასრულებს. მონოტონია. არა, ეგ არის ალფა და ომეგა და ის რა ქვია მეორე დროის იდეა, ბიჭო, ქაური რელიგიის ეგ არის. ეგ პრინციპია, კი ბატონო, ხო. მიშა შნირი კი არა, კაცო, მოიცადე ერთი წუთი. არა, ნუ ძალიან მარტივად არის აქ ყველაფერი. ცვეთში ახლა თქვენ ნახავთ დიდ გაცემაში სპეციალურად გავაკეთეთ ლაკას და ამ გამოშტერებულის ვიდეოს. აუ, კარგად მოიხსენიებთ უკვე. ლაკას და ამ გამოშტერებულის ვიდეოს. ბალვა. ხო, რა, ბუდარა და ბუდარი ხა, სულთა. ოღონდ იმართ ხა ისინი სვანერები იყვნენ, უფრო დინჯები. გვაქვს აღებული და ბევრია ესეთი მასალა. კიდე რჩევა დაგჭირდა. როგორი ხულიგნები არიან ეს ორი და როგორი იყრიან ეგენიკენს. თავისი გინები, თავისი გაწევით, ცემით, პოლიციას როეულება, გაგიხეთქავთ არა, ელენე ხოშტარია განსაკუთრებით რა, კიდე, იმიტომ რომ ეს უფრო ამას უფრო სხვა ხაზე აქვს არჩეული ეს ვაფშე მე ეს არა, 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 ხო, მაგრამ ხულიგნობა მათი თავარი ხაზია, გაიგე და ეს და ნუ ის ისა რა ქვია რა ნიუ ტუდა ნიუ კრასნუ არმიო, ხო იცი? ეს ცნობილი კეპკიანი
ხო, არც ვაგინაში და არც საბჭოთა ჯარში რა, არც წითელ არმიაში ეს ის რო არის, რა ქვია. ზურა ცუდი ჯაბანძი. ზურა ბანძი გირჩი ჯაბანძი. ზურა ბანძი. ვიცემერად. ტრანსპორტი უნდა გააკონტროლოს. ვიცემერად. თან თვითონ იძახია რომ არაო ჩვენო ესო, იმიტომ გვინდაო რომ მართლა იმის გერმინო თვითმართლობის. იქ მერე რომ იქიდანო რაღაცა. იქიდან უნდა გავხდეთ. ანუ აპრიორი ტიპები ამ მომენტში ჩვენ აქ სამუშაოთ არ უკვე დესტრუქციულად მოვდივართ. უკვე ხო. იქო ჩვენ რომ გავავალთ. ლაკარო იძახის. ლაკა უხოთ გადის. ეგ ნახე ერთმანეთს. იცი ლაკარა პარტიით გავა. იცი შენ მაგარი ამბავი. ლაკარა პარტიით გადის. ხუთი ნომრით არ გადის. იცი რა. ორი ნომრით გადის. ორი ნომრით კი არა. დრო რო არის რაღაცა. აი მეც კი შემეშალა. დრო რო არის რაღაცა პარტი მაგან დაარცა. არის ეს დრო? დრო თუ დროა თუ რაღაცა შეიძლება რა. ანუ მაგითი არა? მაგა იქ ვაფშე შეიძლება ძალიან დიდი ალბათობით საკრებულო წევრი ვერ გახდეს. რა ის ნახე თავარ არხზე დებატებში რომ ერთმანეთს უკვე დაუპირისპირდნენ თითქოს რომ გაიყვეს ყველაფერი. ეს ხო საკრებულოს წარმოადგენს ლაკა და კაროჩეო მეო შეიძლება ბიუჯეტი არ დაგიმტკიცო თუ არ ამიხსნიო რაღაცებს. აი გეუნები როგორც მონოპოლიები ცოცხალია ჯეგი წეში დადის და ეგენი იმინა ხავსი ინაწილებე რა მაგრამ ეგ პრინციპი რა არის ნიშას არ გაგონებთ რომ რაღაცა კომპიუტერულ თამაშს თამაშობდა აი ესეთ რა სტრატეგიულ civilization-ს რაღაცას და დაახლოებით მაგნებით მართავდა იმას რა ქვია ქვეყანას მე მაგიტო ვამბობდი სულ რომ ამ სექტას ამ ტოტალიტარულ სექტას ამ რადიკალურ სექტას და ესეთ აგრესიულ ხალხს ჭირდება რაღაცა დასახლება, აი ლაზიკა მაგალითად, სადაც იქნებიან, ექნება თავენტი, თავისუფალი ეკონომიკური ზონა, თავენტი ვალუტა, თავენტი ყველაფერი და აი ესე წარმართავენ ყველა. მაგრამ ბიჭო, ეგ კი, იქ კარგია, მაგრამ არ დაკმაყოფილებიან მაგით რა. აბა რა მოუნდებათ. იქ უნდა ამართინო. ვახო სანაიას სიბძნეები, ძაგი ხო და. ხერა ბიძინა ივანჟული ქმნის აფეორას, ილუზიურ რეალობას, ესენი რომ მერე რაო სადაც მნიშვნელობა უნდა კონდეს არა რეალურ ხარდაჭერას, არამედ ტროლები და ბოტები შექმნილ რეალობას. ის ვახო ამბობს, რომ საზოგადოებრივი გამოკითხვებით მედია არის დობის კონტექსტში მესამე ადგილზე. ოღონ ხოგეს მელამთავის კუდი მოიყვანა ისეთი აენდიაი შმენდიაი გამოკითხვა. ხო, ოღონ როგორც მაგ გამოკვლევებით იმედს აქვს ყველაზე დიდი ნდობა. და საზმაოს. არა, და საზმაოს. და საზმაოს. მაგრამ კაი გასაგებია. ხო, არა, მაგრამ ძალიან დიდი ატრივით ლიდერობს. კი, გასაგებია, მაგრამ ეს ოპოზიციურ მედია საშუალებას არ ლიდერობს ზუსტად რა. ინსტიტუციები არიან უკანა პლანზე. შესაბამისად, უფრო დაბალი დონეს გონი ინსტიტუციას არ აქვს იმისთვის უფლება, რომ მედია არ იმსახურებს დონეს, ეს რომელი უფრო დაბლა. ამ კვლევაშიც კი საპატრიარქო არის ამ ესენი რო იძახიან, რომ გავკრიჭოთ ღლებიო, აი ეს საპატრიარქოც არის წინ. ეს ნაყინს ისე ვერ ჭამს, რომ არ დაეწუწოს და რატო კითხულობ ამ სტატუსზე? ხო, ისე არ გვინდა რა. არა, მე რას გეუბნები? არა, ვერ იყო, ეხა ვერ ვიკაიფე. არა, მე ხარ მაგალითად ჭუტლექსა მაგრა იბაზრა. ეს ხო ძალიან მაგრა იბაზრა. მელია უკვე სტატუსით სვეჟი იყო. ხო, ინგამაც. არა, ეხა მე გეთქვი. გრამატიკული ჯოჯოხეთი მოაწყო. რა, რატო? ეს არის პირველკლასელის თემა. ახსნან რატო არ მოდის ხალხი? ოღონ და მიდის გადაბრალება, რომ თქვენ ქმნით თქვენ ხართ ბოტები, თქვენ ქმნით ჯანგირაშობა ხო ახსნა, რატო არ მომდის ხალხიო? ერთი ორი ფეხი მაქო მოტეხილო, ეგ არისო? ხო. ჯანგირაშობა არ ლაპარაკა, რომ ფეხი მაქო მოტეხილო და მე ესე ვერ გავდივარო, პლუს კოვიდიო და პლუს ხალხი დასასვენებლად არ ეცასულა. დაახლოებით იგივე ლაპარაკა ნინო ბურჯანაძემ, რომ ოცნება უკვე მოიგო რა არჩევნებო და რატო? იმიტომ რომ წინა საარჩევნო პროცესიო მაგათ უკვე დაწყებული აქვს. ჩვენო ერთი ფაქტობრივად სექტემბერი გრჩებოდა, რატო? იმიტომ რომ შენო ხალხს ისე ცხელაო, რომ გარეთ ვერ დაელაპარაკებიო ზაფხულშიო. კონდიცირების ფული ჩვენ არ გვაქვს, რომ შევკრიბოთო. ანუ გვიგებსო რა ესე. აი რაღაცა უაზრო. ხალხს სიცხე უფრო აწუხებსო, ვიდრე ეს დიქტატორული ყოფა, რომელსაც ჩვენ უნებებით. და გახსოვსო ვაფშე ძველ პერიოდში რევოლუციას რო აანონსებდნენ. სულ რომ მაგას ამბობდნენ, ეხა იმიტომ არ გამოდის ხალხი, რომ ცივად. გახსოვს შავა? იმერ ჯაფარი. რევოლუციას რო აანონსებდნენ. გახსოვს რო ამბობდნენ, რომ იმიტომ არ გამოდის ხალხი, რომ ცივათო. ზამთარიაო, გახსოვს ეგ? ხო, როგორ არის? ზამთარია და ხალხი არ გამოწ, ანუ მე იმ რევოლუციის დედავატირე, სადაც ხელს ან სიცხე გიშლის, ან სიცივე გიშლის, ან რამე ესეთი ფაქტორი. ან პირად კომფორტს ვერ თმობ და იმიტომ ვერ. ხო, ეს როგორი რაღაცაა, ისე დაახლოებით მართლა როგორი რაღაცაა, რომ აი ხვალ რო აპირებდე ისეთ ინტერგალაქტიკურ ომს, რა რომ ძალიან დიდი, აი სოფლიო კი არა და საგალაქტიკურ ომს აპირებ და არა, ხვალ შეიძლება ვერ, იმიტომ რომ ვერ გავიღვიძე. აი დამეზარება ადგომა რა.
უდიდეს რაღაცა მონუმენტური მნიშვნელობის გეგმა რო გაქვს და არა იცი რა ადგომა შეიძლება ვერ გავიგვიძო თორე ეგრევე შანსი არ არის. აკვარიაჩი მივდივარ პროსტა ზაგარი უნდა. ხო, თორე აი მარსის კოლონიზაციას უკვე მოახდენდი რა, ერთი ნაბიჯია. ხო და მაგითხსნიან რა თავიანთ უნიათობას, მაგითხსნიან პრინციპში. იმ რეალ მან ხო პრინციპი როგორ მოქმედებს, რომ თუ ფაქტები არ ემთხვევა თეორიას, მით უარეს ფაქტებისთვის. და არა, კიდე კაცო, კიდე ამბობს ეს რაღაცა. ეგ პრინციპი მოქმედებს. ანუ რაც არ უნდა ფაქტებმა უთხრა, რომ არა, არა, ეგრე არ არის, ამათ მაინც რაღაც თეორია აქვთ. არა. სხვა რაღაცას ზოგადად ვამბობ მე, რატო ვერ ხს, როგორ ხსნიან თავიანთ წარუმატებლობას. არა, მან დარი კიდე ეგეთი რაღაცა რო. მაგას ხო აქ ნათქვამი კაც გვარამიას რო 21 საუკუნეში ფაქტები კი არ არის, არ მართავს სოფლიოსო, აქმებიო. ისე იგი მართალია ცოტათი. ხო, მაგრამ უყურე როგორ არის? ამ რომ არჩევნების შედეგებზე მნიშვნელოვანი არ არის ფაქტები და აქმები, რომ შეიძლება ეგ არის. ხო, მაგრამ ამ აქმასაც ვერ ქმნიან. გესმის? აა, მაგას ვამბობ, რომ მაგას ანუ პოსტსიმართლის ეპოქას ვერ ქმნიან. ვერ ქმნიან. არა და ამბობენ რომ ამდვართო რა. იმიტომ რომ რაღაც ზღვრის მერე უბრალოდ შეუძლებელია ასეთ იგნორირება ფაქტების. იმედა. იმიტომ რომ ნუ არსეულს რაღაცა გონიურული ზღვარი, რომელიც იქით უბრალოდ არ გიჯერებს. ისე რეალურად ხო ეგრე, ანუ სოფლიო ტენდენცია ეგრე, პოსტსიმართლე რას ნიშნავს, რომ სიმართლის შემდგომი ეპოქა, სადაც სიმართლის ეს იყო თუ არ ვცდები 2016 თუ 2017 წლის ესეთი წლის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ ესე იგი სიმართლეს ობიექტურ, გზნობად ობიექტურ რეალობას აღარ აქვს იმდენი მნიშვნელობა, მნიშვნელობა აქვს უბრალოდ სიმპათიებს რა. მართლა ამერიკაში პრინციპში ესეა პოლარიზებულია. ჩვენთანაც ესე ორი საქართველოა შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ამბის მოყოლის ორი ფორმა გვაქვს რა, მთავარზე გადართავდა. გეგონება რომ რაღაცა ცხელი წერტილიდან ხდება ის რა ქვია ამბის მოყოლა და გავიღვიძეთ იმაში ცხელ წერტილში რომ რაღაცა საომარი ვითარების და სხვაგან ხო მიხვდი რა პრინციპი რა არის. ამიტომ არის რომ ვერ ქმნიან ამას, ვერ აკეთებენ. ანუ ამ პოსიმართლის პრინციპსაც ვერ პროპაგანდაში არიან, მაგრამ ვერაფერში ვერ არიან ტიპები მაგრები. ანუ ჩვეულებრივი ლუზერები არიან და მაგათი ლოგო და ემბლემა უნდა იყოს გიგაბოკერია. ნინო ბურჯანის ბოკერია, ნახვაშვილის. ხო, თავში მოხდა. მოქმედი მოსამართლე რომ მოხდა მთავარის ობიექტივში. ხო, ზედათ მოსამართლეებს ხო ებრძვიან და მოქმედმა მოსამართლემ დავით ნარიმაშვილმა დაწერა ესეთი ძალიან მოსაწონი ნაცმედიისთვის პოსტი. საზოგადოებაში დღის წესრიგს ყოველთვის მედია ქმნის. საზოგადოებაში დღის წესრიგს ყოველთვის მედია რო ქმნის, მან დაენძრა იმ საზოგადოებას. დღის წესრიგი არ იქნება მედიის. მედიის დანიშნულება დღის წესრიგის შექმნა არ არის. მედიის დანიშნულება არის გაშუქება დღის წესრიგს. მაგაში არ გეთახმები. როგორ არა? არა. თელი მუღამი ეგ არის. ხედავ აი მაგ მევასება რა. აი მთელი მუღამი ეგ არის რომ მედია, ანუ ნახე შენ ამბობ რომ მედია ასახავს რეალობას, ხო? მედიას არ უნდა ქონდეს ეს დანიშნულება, რომ საზოგადოებაში მედია ქმნის რეალობას. ხო, და არ არის სწორი? არა, სწორია თუ არ არის, ეგ არის ფუნქცია და ეგრეა. არა, არა, არა. როგორ არა? არა, მედია არის ვიღაცების პოლიტიკური დაკვეთის შემსრულებელი, მაგრამ თავისთავად ისი დღის წესრიგს არ ქმნის. ვიღაცის დაკვეთით შეიძლება შექმნას აჟიოტაჟი. მე მედიის ფილოსოფიას გეუბნები თავის თავში. ხო და მე არ ამბობ, აი მაგას დავანებო თავი კაცო, მოსამართლეს მიხედავ. შეშმოთებული ვადენოთ მარცხზე დაუდასმის ფაქტებს. მიუხედავად რომ პირადად არაერთხელ ყოფილვარ მათი ხსნა დაუსვებელი სიუჟეტის სტატიის ხვეპლი, თუმცა მედიისგან თითების მოსმენას კაცი თუნდაც დაუსვებელი კრიტიკის მოსმენა მიჩვენია. რადგან ვაწყავს რომ ლიბერალური დემოკრატიის სადარაჯოზე პირველ რიგში მედია დგას, რადგან ერთადერთი ინსტიტუტი რომელიც თავარი ფუნქცია დაფარულის მიჩქმამდე საეჭოს გაწყდება. ამიტომ თითოეულ მათგანს წარმატებას უსურვებ. ეხლა ამას რომ მიუყვანონ ვიღაცა ის ბიჭი, ხო, ვინც ნაციონალების და ნუ რაღაც მედიაზე ეს აცი ან ნებისმიერი ესეთი დამნაშავე. ეს არის აცილების ყველაზე დიდი საფუძველი რა. არ შეიძლება აა მოსამართლე მეკეთ რაღაცები არ უნდა გაკეთო. კი ბატონო. არ არის სწორი ხლა. ეგ სწორია. იმიტომ რომ შენ კი ესეთი არაფერი ესეთი არ უთქვამს, რადგან ხელს არ მოაწერს ძალიან ბევრი ადამიანი. მაგრამ კონტექსტი არის აქ საინტერესო. დღეს, როდესაც ყველა ხედავს და არავინ არ ამბობს ისინი, არ ამბობენ რა ტერორისტული ორგანიზაცია, ეს ხო მედია მართლა აღარ არის. არის ჩვეულებრივი ხარი. და იცი რა არის? ეს ხო მედია არ არის. ძალიან დიდი ხანია რომ აღარ იყო რა მედია. არა, ეხლა დღეს ხო თვითონაც აღიარებენ. ხო და მე არ ვიცი დღეს არა, მანამდე აღარ. დღეს ხო თავადაც აღიარებენ. კი, მაგრამ ანუ ზღვარს გადადიოდნენ. მე მახსოვს ეხლა ტერორიზმი ახსენეთ. გასოს ის ტერორისტული მე ჩატაევზე სპეცოპერაცია რა იყო.
გახსოვთ ეგ მართლა მაშინდელი რუსთავიერი როგორ აშუქებდა ყველაფერი დაარგვეს გახსოვს ესე ბუა შემთხვევაში რა მოხდა ყველაფერი დაარგვეს ანუ მედიას ჰქონდა მედია თავს გასული რაღაცა სინდრომი რა რომ ჩვენ ხელ შეუხებლები რომელიც გულისხმობს რომ აი ყველაფერი შეიძლება გააკეთო ანუ გარკვეული ტიპის ინდულგენცია გარკვეული ტიპის არც იმუნიტეტია რომ რაც ეპატიება სხვას შენზე არ მოქმედებს ამ არც ქვეყნის კონსტიტუცია თუ რა არის ანკლავია თუ შექმნილი მეგრე არა ეხლა საგანძ საგანძო შევიდა პოლიტიკოსებისგან ისწავლეს ეგ ნაცი პოლიტიკოსებისგან საგანძ საგანძო შევიდა იმ ერთ-ერთ სარეკლამო აგენტოს რომელიც ემსახურება მთავარს იქ შესაძლოა არ შეიძლება თუ ანუ როცა აბარა იტყვის გვარამია მაშინ შეიძლება შეამოწმოს ისე არ შეიძლება ჩვენთან შეიძლება და მარტო შემოსო ჩვენ ჩვენთან ხო ეძებნეს ჩვენთან ხო იყო როგორ უხარო და თვითონ მიიღე არა ბიჭო კოვიდის გაშუქება არ გახსოვთ ის მედია არისო კაცო ეგ არისო მედია კოვიდი არის ზეპარტიული სოფლიო პრობლემა რომელზეც ერთიანდება არ ვიცი მემარცხენეც მემარჯვენეც კონსერვატორები ლიბერალები ყველა ხებ მინდა გითხრათ ასევე რომ ვარდება ნაცების ამ ფსევდომედიის რეიტინგი ამ ბოლო დროს ჩვენ თვალყურს ვადენებთ და ეს ბუნებრივიც არის იმიტომ რომ მათი მაყურებელიც კი დაიღალა ამდენი უშედეგო დაპირებით რომ ხვალდაგორდეს პრემიერ-მინისტრის თავი 12 საათამდე დროაკ და მეორე უკვე ულტიმატუმები მეორე უკან წაღება ყველაფრის მიშა და მთავარი იდეა მიშა ჩამოვა და ვერ ჩამოდის კიდე ერთხელ ვამბობ უნდა ჯერ გადახდე და მეორე ხოპ თქვა იმ ხოპ მეორე უნდა თქვა იმიტომ რომ გახსოვთ რა ვნებით აი როგორ იხსენებ ამას რომ გამოვარდნენ გიჟივით და არ შევალთ ჩვენ არც გავაშუქებთ არ გვაინტერესებს და არ მოისურვებთ ფექსს ჩვენ ვიღაც პოლიტიკოსები ხوار გონი ერთ დღეში და არყვი ეს ყველა პირობა ერთ დღეში ანუ იმხელა ლუკმა უნდა და იმხელა ლუკმის ჭამა უნდა დააპირო რომ აქეთ არ შეგჭამოს რა იმ გარდაცვლილი ოპერატორის ოჯახს რა დარჩა დარჩა ეს კადრები დარჩა ეს გამოძიება დარჩა ეს არასასიამოვნო რაღაც საუბრები აი გდარჩა პირაცხოვრებაზე პირაცხოვრებაზე და შვილს არ უწევს ხო ნუ ეგ დარჩა რა ეს შვილს რა იმიტომ რომ ნოდარა მელაძე ინგა გრიგოლიან და სხვა მედია ასე თქვათ ვიღაცებმა რომ რაღაცა თან იდიოტები არიან ეგ სპონტანურად უნდა და როგორ გაბედეს და როგორ თქვეს რომ 12 საათში გადადგეს თავრობაო თან შტერები არიან პრემიერ-მინისტრი რომ მიდის თავრობაც მიდის და გადადგეს პრემიერ-მინისტრი და გადადგეს თავრობაცო რაც უნდა ახლა პრემიერის პრომიჯი თავრობაც მიდის ხო ხო და აი ეგ როგორ გაბედეს ეგო რატო როგორ გაბედეს რატო როგორ გაბედეს ვერ არა რანაირად არიცოდნენ რომ არავინ არ მოვიდოდა აუ იქ შალვა 8 წელი ექნება სანდრა რულოვს მა როგორ გაბედა რომ იარახს ავიღებდა ხო მაგრამ თავის ძალები არიცოდნენ გრიგოლაშაძემ როგორ გაბედა და პოლიციელს რატო ურტყავდა ხო ა როგორ გაბედეს ეგენი რევოლუციას პირდებოდნენ იმას იარახს ჩავიდებდო და ვისვრითო არ გახსოვთ ეგენი რაღა როგორ გაბედეს რაღა არის გასამედია ერა რაც არ გაუბედიათ ერთადერთი ნუ ამ იმას რა ქვია არ ველოდით ეხა ჭუტლექსა თუ გამოვიდოდა და ვიღაცა აღიარეთ რომ ჭუტლექს არის ამომავალი ვარსკვლავი ჩვენ ჭუტლექსას არ ვიცნობთ ძალიან cool ტიპია ისე პირდა სხვანაირად ვიცნობდი მე მაგალითად მდიდარი მამიკოს შვილი იყო ყოველთვის და საშნელებში ჩადიოდა ანუ ერთი გამოაშკარავეთ კიდეც ამბიციები შეპრობილი ეხლა რაღაცა არხი აქვს და გონია რომ თავისუფლებისთვის იბრძვის და როგორც ყველა სულით მოკლე ადამიანი ეხლა პირველი გაიქცევა კაცო საქმე-საქმეზე რომ მიდგეს და რაღაცა რო იყოს პირველი შეძრება სოროში აქედან ვიღაცებს ებლატო მე თვალებში ჩამხედაო იმას მე მას უთხარიო თვალებში ჩამხედა ეგრე მეგონა რომ გააგრძელებს რომ შენ არ ახარ მართალი თქო და ბაბიჭო არი ხარ მითხრა ოკეი ახო სანაირო დაიცვა თქვენ დაფუძნებელს რატო უთხარით ნაბიჭო არი ხარ თქო გიზე გამოიწეთ იმა რომ მოყვა ჭუტლექსს კიდე რა ეკუთვნის ა უძლიერეს ტერმინი დახეული ჯინსების თაობა. აა ხო, ეგ ვაფშე რა იყო, ვერ მეხტები. რავი, რა ვიღაც ახალგაზრდების იმედი ქონდა ალბათ, რომ გვერდში დამიდგებიან და ისინი საერთოდ. ძაო. ო, ჩვენ ტევო პირველიო და ეს ოპოზიციური მედია ოზრდისო დახეული ჯინსების თაობასო რა და იქ დახეული ჯინსების თაობა ვაფშე ვერ მეხტები რას ნიშნავს. მაგრამ ნუ რაღაცა ისეთი კონცეფტი იქნება, შენ ვერ არტია, შენ ვერ გაიგე. აა ჯინსების თაობა. ჯინსების თაობა. ეს არის ფერადი ბავშვები ვართო და ჩვენ ყველა ჯინსების თაობა თავისუფლებისთვის იყწოდა, კაცო. ჯინსების თაობა თავისუფლებისთვის. სადარ არის ეს ჯინსების თაობა? რატო არ გამოდის? ფერადი ჯინსების თუ დახეული ჯინსების თაობა? რატო არ გამოდის ამ აქციებზე?
ცხელა, ძმაო, ცხელა. ცხელა. არ ცხელა, სხვა თქმა. ვაფშე ამათ არა, რეალურად რატო არ გამოდის? ამათ უნდა მოითხო. რეალურად რატო არ გამოდის? კარგი, ახლა და რეალურად რატო არ გამოდის? არ გავა. სტილის შე არ გავა, ესთეტიურად შეუძლებელი. ავანგარდში ვინც დგას იმ ძალის და იმ პროტესტის, ვერ გავა. ეხა კაკო ბობოხიძე და ის რა ქვია? შაურმას როჭა, არა, შაურმას როჭამდა იმ ხაბაზი კარვეფში, ხო? რაც არ უნდა სწორებობდეს. ინგა გრიგოლია ხო მოვიდა და ინგა გრიგოლიასთანაც არ გავა. ფულ არ არის ინგა. არ არის. არა, ინგა ძა. არავინ არ არის ვაფშე. გოიმი რეალ ობიექტურად. მე მაქვს იდეა, რა მოგამოიწოვოს. ულობასთან არც ერთი არ არის. ჩუტლექსამ და ამათმა უნდა მოთხოვონ თბილისის მერიას, რომ რუსთაველზე დაამონტაროს გაგრილების საშუალებები. სიუცხავს რო ასხა არაბეთის ქვეყნებში როგორც არის ხო რა და რაღაცა რა იმისთვის რომ დისკომფორტი არ შეექმნათ რევოლუციის აქტორებს ხო მაგ შემთხვევაში კიდე შეიძლება ცოტათი გაზარდონ იმ ხალხს რიცხვი ვინც ბადა კონსტიტუციაში ხო წერია რომ რევოლუციის უფლება აქ ადამიანს ამბოხების უფლება აქ ადამიანს უნდა მოითხო რა ჩვენ გვჭირდება რევოლუციის შესაფერის ინფრასტრუქტურა ბატონო ლაშა გეკითხება ჩუტლექსა ვინ არის სახელი და გვარი დამიწერე ჩუტლექსა ჩუტა წერესლი შვილი რომელიც არის დამფუძნებელი და რომელსაც პატარა ჯუტას ეძახდნენ ხოლმე და ჩვენ გადავწყვიტეთ რომ გადავარქვით და ჯუტლექსა რა თბილის ურბონში ჯუტლექსა შეგიძლიათ მინი ჯუტაც დაუძახოთ არა არა თბილის ურბონში გურექს ბაჩექს ბაჩექს რაღაცა ეგრენა ჯუტლექსი არა ჯუტლექსი სერიოზული სერიოზული იმენა ნიკნეიმია ძმა ჯუტლექსა მე ნუ ეხუმრები ჯუტლექსას იმიტომ რომ ჯუტლექსა ის კაცია კომბლებს თლის და წერში აწყობს ო კიდე რა კიდე რა აღვა Всё, დიდი მადლობა. რაღაცა მე მგონი გვაკლია. არა, არაფერი, ყველაფერი გავშვით. დიდი მადლობა. ხვალ კიდე კაი საინტერესო დღე იქნება. დიდი მადლობა, რომ გიყურეთ. ხვალ შეხვდებით ერთმანეთს. ნახვა. მადლობა ყურადღებისთვის. აბა ხვალამდე.